გამარჯობათ. მე ვარ ნიკოლას ხაჭარია. მე ვიყავი 21 წლის საქართველოს ხმა ბავშვთა ევროვიზიაზე. გამარჯობა, მე ვარ ფარია ბრიგოლა, საქართველოს ხმა საბავშვო ევროვიზია 2025. ძო? მე ფიქრობ, რომ ყველა მიცი ჩემი სიმღერა Let's Count the Smart. ხოდამ აი ეს ყველაფერი დაამუშავა მე სტუდია ბზიკებში. ძალიან მიხარია რომ განახდა ბზიკების სტუდიოში ეს ახლა. რამდენიმე წელს დავდიოდი მეც და დიდი გამოცდილება მივიღე, მაგრად ვიხალისეთ. სამწუხაროდ პანდემიის გამო დაიხურა დროებით, მაგრამ რაც ყველაზე მთავარი ახლა ისე განახდა და ყველას გავთ შესაძლებლობა მოხვიდეთ. გამარჯობა, მე ვარ ირუ საბავშვო ევროვიზია 2011-ის გამარჯვებული. ძალიან მიხარია რომ ბზიკების სტუდიო აღადგინა სწავლა, გაიხსნა თავიდან და ყველას გირჩევთ რომ მოიყვანოთ თქვენი პატარები ამ სტუდიაში. მეც მომიყვანა ჩემი ძამიკო. ძალიან მიხარია, ძალიან მეტიერო ვართ და ერთი სული გვაქვს როდის დავიწყებთ სწავლას. ხო ესეა? ყველა შეგვიძლია რომ მოხვიდეთ და მიიღოთ გამოცდილება აქ და შეგიძლიათ გაერთოთ კიდეც, იმღეროთ კიდეც და გაანახლოთ და უფრო გააუნჯობესოს თქვენი სიმღერის და ცეკვის და ანუ მოკლედ მუსიკის ხალის.